კოლეგებო, მოგესალმებით, კვორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ ბიუროს დღევანდელი სხდომა, უპირველეს ყოვლისა ყველას გილოცავთ բարბარობას. რაც შეეხება ჩვენს დღის წესრიგს, ჩვენს კენჭსაყრელი საკითხები გვაქვს გუშინ განხილული საკითხებიდან. აღარ დიახ, დაჩქარებულები და ამიტომ აღარ ამოვიკითხავ, ვინაიდან ეს გუშინ განხილული საკითხები არის გადმოსული კენჭსაყრელ საკითხებად. რაც შეეხება 55 განსახილო საკითხებიც შესაბამისად არის დაჩქარებული კანონპროექტები, საორგანიზაციო საკითხებს მივაქციოთ, ამიტომ ყურადღება დასამტკიცებელი გვაქვს ჩვენ საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის მომართვა ისრაელის სახელმწიფოს პარლამენტის მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელის მარიამ ლაშხის ისრაელის სახელმწიფოს პარლამენტის მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელად წარდგენაზე და ზურაბ რურუას საქართველოს პარლამენტის მონტენეგროს პარლამენტის მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელად წარდგენის შესახებ და გთხოვთ მხარდაჭერას. მადლობა. და ასევე წარმოდგენილი არის ხაზინადართა საბჭოს გადაწყვეტილება 178 192, გთხოვთ რომ ამასაც მხარი დაუჭირეთ. მადლობა. სხვა საკითხები თუ არ არის, გადავინაცვლოთ სხდომათა დარბაზში.